ყველა იმ პოლიტიკური რყევების ფონზე, რაც საქართველოში უკანასკნელი 1 წლის განმავლობაში მიმდინარეობს, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი მაინც ეგრეთ წოდებულ სამხმარებლო ტარიფებს უკავშირდება. პრაქტიკულად ყოველდღიურად ტელეეკრანებიდან ჩვენ ვისმენთ მსჯელობას იმასთან დაკავშირებით, რა უნდა ღირდეს ბუნებრივი აირი და რა უნდა ღირდეს ელექტროენერგია ისეთ ქვეყანაში, როგორც საქართველოა. ამ დარგში ბევრი სპეციალისტი არსებობს და როგორც ჩანს, მათი აზრები იმდენად განსხვავებულია ერთმანეთისაგან, რომ უკვე სპეციალისტობაზე საუბარის კი რთული იქნება. იქიდან გამომდინარე, რომ ყველა, ვინც კი ამ თემაზე საუბრობს, თავის კონკრეტულ რიცხვებს წარმოადგენს. არსებობს მოსაზრება, რომ ბუნებრივი აირის ტარიფი უნდა განახევრდეს და დაახლოებით 25 თეთრი უნდა გახდეს, სხვები ამბობენ, რომ ეს პრაქტიკულად წარმოუდგენელია და საუბარი მხოლოდ 6-7 თეთრზე თუ შეიძლება, იგივე მოსაზრებები არსებობს დენის ტარიფთან დაკავშირებით, თუმცა აქ იქიდან გამომდინარე, რომ დენის ტარიფი დაახლოებით 15 თეთრია, თუ ესე უხეშად დავამოვალებთ, ცხადია, რომ 10 და 25 თეთრის გაიაფებაზე საუბარი უბრალოდ არ შეიძლება და აქ 3-4 თეთრის ფარგლებში მერყეობს, ასე ვთქვათ, ექსპერტული მონაცემები. ზოგადად ტარიფების დადგენის ტექნოლოგია როგორც ჩანს საკმაოდ რთულია და ეს ძალიან ბევრ კომპონენტს აერთიანებს. მათ შორის არის მიმწოდებლისთვის გადასახდელი ფასი, დისტრიბუციისთვის გადასახდელი ფასი, ეგრეთ წოდებული საინვესტიციო კომპონენტი და ასე შემდეგ. რეალურად შესაძლებელია თუ არა საქართველოში ტარიფების ცვლილება შემცირებისკენ თავისთავად ცხადია, რამდენად რეალურია ეს, რა თანხაზე შეიძლება იყოს საუბარი და რა ხელისშემშლელი ფაქტორები არსებობს ამ თვალსაზრისით. ენერგეტიკის ყოფილი მინისტრი დავით მირცხულავა იქნება მატრიცის სტუმარი დღეს. სამშვიდობისა ბატონო დავით, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. მოდი პირდაპირ კითხოთ, შესაძლებელია თუ არა ტარიფების შემცირება? საბოლოო ჯამში კითხვაც ეს არის, ხო? საუბარი ალბათ შესაძლებელია და მაგრამ აქ კითხვა ისვის თუ რამდენად ხარ. თავისთავად ეს უკვე შეიძლება. არ ვეკუთვნი იმ არ ვიზიარებ იმ მოსაზრებას, როცა ამბობენ, რომ ორჯერ შეიძლება ტარიფები შემცირდეს. ნუ ეს არ შეიძლება, გამორიცხულია, რომ ორჯერ შემცირდეს. მაგრამ თავი და პრობლემა ის არის, რომ თქვა სხვადასხვა ექსპერტი სხვადასხვა აზრი აქვს ამასთან მიმართებაში, რომ მონაცემები არის აშკარად გასაიდუმლოებული. ეხლა გაზის ტარიფზე მიდის გაზით დავიწყოთ საუბარი. ბევრი კომპონენტი არის. ბუნებრივი გაზის ტარიფი, ნუ ჩვენი მოხმარება არის დაახლოებით 1.8 მილიარდი. მე ოფიციალურ მონაცემებსაც დავეყნობი, რაც ცოტა ხნის წინ გამოქვეყნდა. წინა ხელისუფლების დროსაც გამოქვეყნდა უბრალოდ შემდეგ არჩევნების შემდეგ, მაგრამ წინა ხელისუფლების 1.8 მილიარდი დიახ, თუმცა ეს მონაცემი იცვლებოდა, იყო ნაკლები, იყო მეტი, ასე შემდეგ. ნუ გასაშუალებული. ხო, დაახლოებით 1.8 მილიარდი. ამ 1.8 მილიარდში არის ის გაზი, რომელსაც ჩვენ ვიღებთ შახდენისთან ხელშეკრულებით, რომელიც 2002-ში მოხდა ამ ხელშეკრულების გაფორმება. ეს არის 500 მილიონი. 500 მილიონი, ეს არის 9.5 მილიარდი კუბური მეტრი სპეციალური ტარიფი და დღეს ის ტარიფია $64. ეს არის ფიქსირებული ტარიფი. ამის გარდა კიდე გვაქვს ჩვენ შახდენისიდან მისაღები ბუნებრივი გაზი, რომელიც არის ტრანზიტის საფასური, მის ღირებულება 5% და თუ გავითვალისწინებთ, რომ ხელშეკრულებით 6 მილიარდზე ცოტა მეტი 6.6 მილიარდი უნდა გავიდეს თურქეთის მიმართულებით და გადის, ნუ ჩვენ დაახლოებით 300 მილიონს. ნუ აქაც იყო დაზუსტებული, რომ ჩვენ 250 მილიონზე მეტი არ მიგვიღია, მაგრამ ნუ დავთვალოთ, რომ 250-დან 300 მილიონამდე ვიღებთ ამ სატრანზიტო გადასახადით, სახით თურქეთის მიმართულ გამავალი გაზის მოცულობა. და კიდე ერთი გვაქვს სომხეთისკენ გამავალი. კიდე ერთი გვაქვს, ეს არის ჩრდილოეთის მარშრუტი, რომელთაც რუსეთის გაზპრომი აწოდებს სომხეთს ბუნებრივ გაზს და აქაც 10%-ია გაწარების 10%-ია ჩვენი. და თუ ამ რიცხვსაც მერყეობა შეიძლება აქაც ვნახოთ, რომ სომხეთის იყო 1.4 მოთხმარი მიწოდებული ამ გასადენით, იყო 1.8 იყო 2 მილიარდიც მიწოდებული. იმის შემდეგ, რაც სომხეთში უკვე კარგახანია ირანიდან შედის კიდევ გარკვეული მოცულობები, აქ სადღაც 150 მილიონი და 200 მილიონი ფარგლებში არის. დაახლოებით 500 მილიონი შახდენიზიდან და დაახლოებით 300 და 200 მილიონი შეიძლება, ნუ კიდე მილიარდ კუბურ მეტრამდე. ნუ ავიღოთ 900 მილიონი ავიღოთ. 500 ყიდულობ და კიდე ემატება 250, როგორც მათ მიერ განცხადებული იყო და 150. ეს არის 900 მილიონი კუბური მეტრი. ნახევარი მოხმარება ჩვენ უნდა მივიღოთ იდეაში შეღავათით. შეღავათით უნდა მივიღოთ, მაგრამ აქ არის ერთი მომენტი, რაც ამ ბოლო დროსაც სხვათა შორის დღესაც წავიკითხე და უკვე აი მონეტიზაციაზეა ლაპარაკი და დაახლოებით თანხებია. თუ თურქეთში მიმავალი ტრანზიტით დარჩენილი გაზიდან რამდენი რა თანხა იყიდება ის ჩვენ მოხმარებელს.
ნუ თანხარი დასახებული ბატონო ერთ დავაზუსტებ ეს ჩვენ გვჭება გაზის სახით ტრანსპორტ გაზის სახით გაზის მოცულობის სახით გვჭება და არა თანხა არა ეს არის გაზის მოცულობა და შემდეგ გაზის ესე იგი ის კორპორაცია რომელიც ახორციელებს ამ მილსადენების მაგისტრალურის მომსახურებას ის ახდენს ამის მონეტიზაციას და ყიდის თურქეთის მიმართულებით გამავალი გაზის დარჩენილი მოცულობის ღირებულება შეფასებულია $55 ხოლო რუსეთიდან სომხეთში არის $100 რა წარმოქმნის ამ ფასებს რა შეყდრო ვერ მაგაზე მეც მაქვს კითხვა რამდენიმე ექსპერტსაც ჰქონდა სტატიაში თავიანთ გამოქვეყნებულ სტატიაში დასმული კითხვა თუ რის საფუძველზე ხდება ეს მონეტიზაცია მე ნამდვილად მართალი გითხრათ არ ვიცი არ მინახია ეს უნდა იცოდეს კორპორაციამ და კორპორაციამ უნდა წარმოადგინოს თუ აი ამ თანხას ესე იგი დაახლოებით ეს არის წლიური სადღაც $31 მილიონ-მდე იღებენ ამის მონეტიზაციით. რატო ვიღებთ ამ თანხებს? რატო ვაფასებთ, თქვა, თურქეთში გამოვალს 55, რატო არ ვაფასებთ, თქვა, $10, $15? ან თუნდაც 100 ამ შემთხვევაში. ხო, არა, ბუნებრივი აქ უნდა იყოს შესაბამის ხარჯები, იმიტომ რომ მისი ცვლილებით, აი ამ ფასების ცვლილებით შესაძლებელია ჩვენ გაზის, საერთო გაზის ცვლილება მნიშვნელოვნად შევამციროთ, თქვა და მივიღოთ თქვათ რაღაც გარკვეული თეთრებით შემცირება მიწოდებული გაზის ზღვრულ ფაზზე. ანუ ეს ერთი ნაწილია საერთოდ რაღაც შეღავათის მიერ. დღევანდელ დღეს ახლა ტარიფში, როცა მაგალითად თბილისში დაბალწნევაზე ადამიანები იხდიან ტარიფს, ტარიფის ღირებულება 28.5. ეს დაახლოებით დღევანდელი კურსით თუ გადავიყვანთ 1000 კუბურ მეტრზე გამოდის $171. კი ბატონო. ჩვენ რაც ვიანგარიშებთ, თუ ამას ვიანგარიშებთ, ეს ღირებულება სადღაც გამოდის, აი ზუსტად მონეტიზაციის გათვალის სადღაც $140-დან $153. თუ გავკეთებთ შეწონილს, ხო, ამ შეწონილს. ესე იგი, ფაქტიურია, რა რეგულატორს ჩადებული აქვს საკმაოდ მაღალი ზღვრული ღირებულება და მარჟა. ამას ემატება თბილისის დისტრიბუციის ღირებულება, ის არის 12.19 თუ შევკრიბავთ და მე დღეს ვიანგარიშებთ, გამოდით ის საკმაოდ ძვირი გადასახადზე 50.6 51, რასაც ჩვენ ვიხდით. აი სწორედ ამ მიწოდებული გაზის ფასის შემცირებაში, აი ამ რესურსის, რაც ჩვენ იმ ხელშეკრულებამ მოგცეს და პრეფერენცია ქვეყნისთვის რომ ამის საშუალება აქვს, ჩვენ შეგვიძლია შევამციროთ და მე ვფიქრობ, რომ აი მან ჩანს სადღაც 6-7 თეთრი შემცირების ნამდვილად ჩანს რესურსი და აი ფასი თქვათ შეიძლება თქვათ მიწოდებული გაზის ფასი გახდეს სადღაც 22-21 თეთრი ზღვრული ფასი და მას დამატებული ახლა მე არ გადავალ განაწილების ტარიფში შეიძლება იქაც მაგრამ უფრო ნაკლები მგონია რომ იქ ჩვენ შეიძლება რაიმე რესურსი მოვძებნოთ მაგრამ იქაც არის სანახავად მე მახსოვს როდესაც განაწილების ტარიფი დადგინდა თავის დროზე თქვათ განაწილებაში საუბარი იყო რომ ძალიან დიდი დანაკარგებია ეხლაც ალბათ ესაა მაგრამ სამწუხარო დანაკარგები როდესაც ხონა გამოსწორდეს სამწუხარო ის რომ ჩვენ არ ვიცით რა სრულდება. იქ შეიცვალა რამდენჯერმე მენეჯმენტი შეიცვალა ხან ყაზახური იყო მენეჯმენტი ყაზტრანსგაზის შემდეგ გადაწყვეტილებით შევიდა ქართული მენეჯმენტი რა შედეგი მიცა ამ მენეჯმენტმა მე არ ვიცი მართალი გითხრათ და მივიღეთ თუ არა რაიმე უკეთესობისკენ თუ თქვათ თანხების ამოღება გაუმჯობესდა სწორედ იმ დანაკარგების შემცირება უნდა ყოფილიყო ხო ამ მაგით შევიდა ახალი მენეჯმენტი აქედან გამომდინარე ესე იგი ჩვენ სადღაც შეგვიძლია ალბათ საერთო ჯამში ალბათ სადღაც 40-41 თეთრამდე შევამციროთ საერთოდ 51-დან მთლიანად ვამბობ მე ტარიფს დაღიგეს არის ხო რა პრობლემა იმასთან რომ თქვათ გაზის მოწოდება და განაწილება პრაქტიკულად ერთ კომპანიასაა აქ ამ შემთხვევაში ჯერჯერობით ეხლა აი ამ მომენტში ეს პრობლემა ბუნებრივი არის ჩვენთან არის გაზის მომწოდებელიც და რეალურად მთელი საქართველოს დისტრიბუცია აქვს ერთ კომპანიას და ეს არის მონოპოლისტი ჩვენი როლი ქართული მხარის როლი აქ არის მარტო ტრანსპორტირება ეს არის გაზის კორპორაციას საკუთრებაში არსებული სახელმწიფო გასადენები რომელიც ჩვენ გაგვეჩნია თორეს ისე ბუნებრივია მიმწოდებელია და ფაქტიურად გამონაწილების კომპანიის ფლობელი არის კომპანია სოკარი. ბატონო, ძალიან შეიძლება მომისმენია მე ესეთი კითხვა წამიკითხავს კიდევ სხვადასხვა გაზეთში რომ აი 900 მილიონი რაც თქვენს თქვით 900 მილიონი არის შეღავათიანი ტარიფით რომლის ნუ შეწონილი ფასი გამოდის დაახლოებით $153 როგორც ჩვენ შეიძლება ცოტა უფრო ნაკლები უხეშად დავთვალეთ ხო ნუ $155 ფარგლებში უფრო ნაკლები შეიძლება თუ არა რომ თქვა ეს 900 მილიონი კუბური მეტრი თქვა დავთვალოთ ისე რომ კერძო მომხმარებლებს ფიზიკურმა პირებმა მიიღონ ეს შეღავათიანი
100-იანი ტარიფი და დანარჩენი ნაწილი თქვა ის 900 მილიონი რჩება, ხო დაახლოებით, რომელსაც უკვე ჩვენ ჩვეულებრივი ტარიფით ვიყიდოთ, ის გადანაწილდეს თქვა ამ წარმო-საწარმო მოხმარებაზე და თქვა საწარმოებისთვის უფრო ზვირი იყოს გაზი და თქვა ჩვეულებრივი მომხმარებლებისთვის ბევრად უფრო იაფი. ესეთი ვარიანტი ლოგიკა რა თქმა უნდა არის თქვენ რასაც ბრძანებთ, მაგრამ ესეც არის, იმიტომ რომ დღევანდელ დღეს გარდა მომხმარებლისა, მოქალაქეებისა, რომელიც იღებენ ამ გაზს, ეს გაზი შეღავათიანი ფაზით მიდის თბოსადგურში. ჩვენ მეორე თემა გვექნება თბოსადგურზე გამომუშავებული ღირებულებას ვინარჩუნებთ აი სწორედ იმ დაბალ ნიშნულზე ну ვიტყვი რომ დაბალი ნიშნულია რადგან გაზის ფასი მიეწოდება შეღავათიანი სწორედ იმ ნიშნულზე რომ საერთო ჯამური ელექტროენერგიის ღირებულება თბოსადგურზე იყოს დაბალი ესე რომ ძირითადი მომხმარებელი საქართველოში ხო იღებენ ძირითადად იღებენ აი ესეთ სოციალურ გაზს და მისი ფასი არის დაბალი თუმცა მე ამ ფასის შემცირებაზე ვსაუბრობ არის საშუალება რომ შემცირდეს და ხო კიდე ერთი პრობლემა არის სწორედ მონეტიზაცია რატო ხდება ესეთი მონეტიზაცია თუ გახსოვთ ამას კორპორაცია გავახსენოთ მაყურებელს მონეტიზაციაში გულისხმობ რატომ თურქული თურქეთის მიმართულებით გასული გაზის მოცულობა რომელიც ქვეყანას დარჩა რატო ღირს $55 რომელიც ჩვენი და ქვეყნის საკუთრებაა ეს არის ფლობელი ქვეყნის საკუთრება, სადაც გაიარა მაგისტრალმა, ასევე რუსეთიდან სომხეთში მიმავალი გაზის მოცულობის 10%. ეს ჯამში სადღაც 500 მილიონია მაქსიმუმ დღეს, ხო, 400-დან 500 მილიონამდე და რატო ჯდება ესეთი თანხა? მათი ჯამურის ღირებულება დღეს არის სადღაც 30-32 მილიონამდე. რატო, ნუ კითხვას ვაურო, რატო? იმიტომ რომ აქაც შეგვიძლია ჩვენ რამდენიმე თეთრით, მაგრამ შეგვიძლია შევამციროთ ღირებულება რა. და კიდე ერთი რომ აი ჯამური ღირებულება თქვენ რაც ვზანეთ 153 დღეს სემექს აქვს სადღაც $171 აქვს განსაზღვრული დღევანდელი ისინი როგორ საზღვრავენ კი მაგრამ რაღაც სხვანაირად მიწოდებული გაზის ღირებულება უნდა იცოდე ხელშეკრულება რა ხელშეკრულებით მოგეწოდება რაც სამწუხაროდ ჩვენთან არის გასაიდუმლოებელი ეხლა მე ნოსტალგია არ მაქვს ძველი წლების მაგრამ მე არ მახსოვს რომ როდისმე თქვათ საქართველოს იტერასთან გაფორმებული ხელშეკრულება არ ყოფილიყო საჯარო ხელმოწერილი ხელშეკრულება გაზის და იქ დაფიქსირებული იყო თუ რა ყველა მიცოდა ეჭვი გაქვთ რომ ეს კორუფციული ვარიანტი არა მე ესეთ კორუფციულ ვარიანტებზე და იმაზე ბუნებრივია არ გავაკეთებ მაგრამ რატო ხდება რომ ეს არის დაფარული ხელშეკრულება მე უამრავჯერ დავსვი კითხვა სპეციალისტებთან უამრავ ადამიანთან მოყვარულებთან რომლებიც ახლა დღეს უამრავ საუბრობენ ტარიფზე და მაგრამ არავის ეს ხელშეკრულებები არ უნახია არავინ არ იცის ეს და ამიტომ უნდა იყოს საჯარო ჩვენ არ გქონდეს ამდენი კითხვა იმიტომ რომ არ არის ახლა თქვენ ბრძანეთ რომ ტარიფის მეთოდოლოგია არის საკმაოდ რთული აი ამ კომპონენტში ნამდვილად რთული არ არის ეს შეუძლია ნებისმიერმა ადამიანმა დათვალოს თუ რა ფასად მიეწოდება მიწოდების ღრული ფასი რამდენია ქვეყანაში რეალურად შეუძლია დათვალოს პრემიერ-მინისტრმა არ იცის ეს ხელშეკრულება პრემიერ-მინისტრისთვისაც დაფარულია იმიტომ რომ როდესაც თქვა ქართული ოცნების ერთი ნაწილი საუბრობს რომ შეიძლება განახევრება მეორე ნაწილი ამბობს რომ ეს იყო განახევრებზე საუბრობდნენ ადამიანები, რომლებიც 7-8 თვის წინ საუბრობდნენ ამ თემაზე. და ის ადამიანები, რომელთაც ასევე ჰქონდათ დეფიციტი ინფორმაციის. მე გეუბნებით, მე არ ვიცნობ ადამიანს, იმის მიუხედავად, რომ ძალიან ბევრს ვიცნობ, რომ ვისაც ეს ხელშეკრულებები ჰქონდეს ნანახი. სულ შემიძლია ჩამოვითვალოთ და პროფესიონალებს ვიტყვეს არის ძალიან ვიწრო წრე 5-6 ადამიანი ვის იცოდა ეს დღეს ნამდვილად მაქვს იმედი რომ ენერგეტიკის სამინისტროც და პრემიერის აპარატში გახსნიან ამ ხელშეკრულებებს და იმიტომ რომ მოსახლეობა ნახოს თუ რა ფასად ყიდულობ და როგორ ვიყენებთ იმ პრეფერენციებს რომელიც ქვეყანას აქვს მიღებული შაღდენიზის ხელშეკრულებები ისე რომ შევაფასოთ ვიყენებთ ისე როგორც უნდა ვიყენებდეთ თუ ისე ხელშეკრულებამდე მიდის ისე ხელშეკრულებამდე მიდის უნდა ვნახოთ ვიყენებთ თუ არა იმიტომ რომ მე გამაოცა ამას წინათ თუ გახსოვთ ბატონი კოვზანაძე გამოვიდა ბონდის და ნუ ისეც დღეს სწავლობს ამ და დაასახელა რომ კორპორაციას აქვს ევროობლიგაციები გამოშვებული. მე არ ვიცი ესეც დახურული ინფორმაცია რა პროექტისთვის არის გამოშვებული, როცა ევროობლიგაციას აკეთებ თანხების მოზიდვას, ხო, კომპანიები. და საკმაოდ დიდი თანხაა დასახელებული, მე უბრალოდ არ დავასახელებ, იმიტომ რომ შეიძლება ზუსტად ვერ თქვა და არ მქონდეს ინფორმაცია, მაგრამ საკმაოდ დიდი თანხაზე ეს ევროობლიგაციები
მე არ ვიცნობ ექსპერტს, რომელმაც იცოდეს თუ რა პროექტისთვის არის ეს გაკეთებული. არის დამატებითი ვალდებულებები აქვს, თქვა ნავთობის და გაზის კორპორაციას, ეს პარლამენტის შენობის დაფინანსება. ეს უკვე მენეჯმენტის აშკარად პრობლემა. ეს არის მენეჯმენტის აშკარად პრობლემა. ეს კომპონენტი, ეს სხვა ტარიფში შედის რაღაც. ეს არის არაპროფილური ბიზნესი მათთვის და ეს არის რეალურად ხალხის ტარიფის გამოყენება არამიზნობრივად. პირდაპირ შემიძლია გითხრათ, ამას არავინ არსად არ აკეთებს. თავისთავად. ანუ ესენი თუ ჩამოცილდება, თქვა რა თქმა უნდა, მაგრამ თუ ვალდებულებები აღებული აქვს და უკვე ევროობლიგაციები აქვს გამოსული და ევროობლიგაციები საკმაოდ მძიმე ვალდებულებები ამ კომპანიისთვის. ესე იგი, ის მუდმივად იქნება მის ტყვეობაში და ჩვენ ვერაზროს შეიძლება ვერც გამოვიყენოთ ის შეღავათები, რაც თქვა 2002 წელს მიღებულ ხელშეკრულებიდან გვაქვს. თუმცა მაინც ძალიან მნიშვნელოვანია კიდევ ერთხელ მოსახლეობაც იცოდეს, ჩვენ ვართ სატრანზიტო ქვეყანა, 2014-დან დაიწყება ახალი პროექტი, რომელიც რამდენიმე წელიწადში დამთავრდება და საქართველოს გაატარებს დაახლოებით კიდევ 16 მილიარდს დამატებით. 6 მილიარდს ევროპისთვის, 6 მილიარდი თურქეთისთვის და ეს შემოსავალი 5%-იანი ჩვენთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. ნუ საკმარის ყოველ შემთხვევაში შეღავათიან ფასი და ამით შეიძლება საკმაოდ დაბლფასიანი გაზი და გაზის ფასი, ხო, კუმულატიურ ეფექტს აძლევს მთლიანად ტელეეკონომიკის განვითარებას ქვეყანაში. ამიტომ მეტი გამჭვირვალობაა საჭირო, რომ მაშინ ამდენი ექსპერტის გამოსვლაც არ იქნებოდა საჭირო, პირდაპირ იწყოდნენ რა და იმიტომ რომ ადამიანებს კითხვებიც არ გეგმავთ. დღეს უბრალოდ მარჩიალობის რეჟიმში უწევს მთელ ქვეყანას ექსპერტებს, არა ექსპერტებს, მოყვარულებს სამსამქის და სულ ყველას. ბატონო და ცოტა ხანი შევისვენოთ რეკლამა გვაქვს გადაცემაში, შემდეგ უკვე ელექტროენერგიის ტარიფებზე ვისაუბროთ, იქაც რაღაც საინტერესო დეტალებია, როგორც ჩანს. ამდენიმე წუთში დავრუნდებით, დავით მწხულავარი, მატრასის სტომარი, დაგველოდეთ რეკლამის შემდეგ ვისაუბროთ ელექტროენერგიის ტარიფებზე, მათ შესაძლო ცვლილებებზე, შემცირების თვალსაზრისით, როგორც ყოველთვის. დავრუნდით პირდაპირ ეთერში ენერგეტიკის ყოფილი მინისტრი დავით მწხულავა, მატრასის სტომარი და ჩვენ ვსაუბრობთ ენერგოტარიფებზე. პირველ ნაწილში ვისაუბრეთ გაზის ტარიფებზე და პრაქტიკულად მივიდეთ იმ დასკვნამდე, რომ მართლაც ტარიფის ცვლილება გარკვეულწილად შესაძლებელია, თქვა 6-7 თეთრის ფარგლებში და არა უმეტეს, ანუ განახევრებაზე რეალურად საუბარი რთულია, თუმცა პრობლემებია იმ თვალსაზრისით, რომ ძალიან ბევრი ხელშეკრულება, რომელიც გაფორმებულია ამ სფეროში, უბრალოდ ჯერჯერობით ცნობილი არ არის დარგის სპეციალისტებისთვის და შესაბამისად რაღაც რეზერვი იქაც შეიძლება მოიძებნოს. რაც შეეხება უკვე ელექტროენერგიის ტარიფებს, ელექტროენერგიის ტარიფი თვითონ ბევრად უფრო მცირეა ვიდრე გაზის ტარიფი, ხო ეს ერთეულზე გადაანგარიშებას. ერთი სიტყვით დავამატებ, ჩვენ უნდა ვიცოდეთ რა ვალდებულებები აქვს გაზთან დაკავშირებით გაზის კორპორაციას აღებული. ხო ეს ყველაფერი კომპლექსურად უნდა ვიცოდეთ, იმიტომ რომ შეიძლება ისეთი ვალდებულება მე ძალიან მაფიქრებს ის ევროობლიგაციები, რომელიც ძალიან დიდი ვალდებულებაა. ხო და მრავალწლიანია. კარგი, იგივე მდგომარეობა გვაქვს ამ შემთხვევაში აქაც არის რაღაც ხელშეკრულებები, რომლებიც დაფარულია და ჩვენ უბრალოდ არ ვიცით იქაც. აქ ნაკლებად დაფარული, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, აქ არის და დღეს თუ გუშინ ენერგეტიკის სამინისტრო გააკეთა განცხადება, რომ რესურსი არის 4 თეთრიანი. კი, დაახლოებით 60 თეთრიანი სწორედ იმ საინვესტიციო კომპონენტის, რომელსაც მოემსახურა ქვეყანა მომხმარებელი და თქვა რომ აუხსნათ ბატონ დავით მაყურებელს, ანუ თავის დროზე თელაში ჩაიდო გარკვეული თანხები. რამდენიმე კომპონენტია ტარიფსა. იქაც არის განაწილების, არის გადაცემის, დისპეჩერიზაციის და გენერაციის. მე არ ვსაუბრობ დღეს არც გადაცემის, არც დისპეჩერიზაციის, არც გადაცემის კომპონენტზე, არ ვსაუბრობ, თქვა, იმ კომპონენტს ძალიან მცირეს, რომელსაც სისტემის კომერციული ოპერატორი იღებს და მარეგულირებული კომისია, რომელსაც იღებს აი იმ კომპონენტზე არ ვსაუბრობ. მე მაგ დისტრიბუცია ჩვენთან არის 3, ეს არის თელასი, ეს არის ენერგოპრო, ეს არის მთელი დანარჩენი საქართველოს კახეთის გამოკლება. მე ვსაუბრობ თელასზე და ენერგოპროზე. თელას თავის დროზე, ხო, 2003 წლებში აქ უზარმაზარი ინვესტიციები სადღაც $200 მილიონამდე ჩადა. საუბარია, როდესაც გამოიცვალა, თქვა ის კაბელები. ყველაფერი გამოიცვალა თელაში კომპანიიდან მე ერციფს მოვიყვან, რომ 98 წელს მაგალითად თვიური ამოღება თანხის იყო 150,000 და თქვა თებერვლისთვის 2002 წელს იყო 13-14 მილიონი ლარი. ეს იყო აბსოლუტურად სხვა ენერგო სადისტრიბუციო კომპანია.
ბუნებრივია ეს იყო ყველა ეს თანხები, ეს კრედიტები იყო მოზიდული, ის იყო შესაბამისი საკრედიტო პროცენტები სხვადასხვა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებიდან და ეს ყველაფერი ჩაიდო ტარიფში. ბუნებრივია ეს ჩაიდო ტარიფში, როცა მოვიდა ეს ჩადებულიყო ტარიფში და თელასი ამას ემსახურებდა. თუმცა ეს რამდენითაც მომიცი ეს 200 მილიონი 2008-ში ამ 200 მილიონი გამოდგა დასრულდა. მაშინ ხო და ზუსტად ეს ამბო ამ კომპონენტზე ლაპარაკი ეს არის 3-დან 4 თეთრამდე. ნუ 4 თეთრზე გამოდის ესე იგი წლიური 2 მილიარდს თუ ავიღებთ სადღაც 80 მილიონი ლარის ეკონომია შეიძლება გაკეთდეს. და 5 წლის განმავლობაში დამატებით შეიძლება 85-ზე გამოგვივა 400 მილიონი ლარი. ბუნებრივია მე იმედი არ მაქვს რომ 4 თეთრით მოხდება, მაგრამ სადღაც 3-დან 4 თეთრამდე რეალურია, უნდა შემცირდეს ადისლოც. სხვა კომპონენტების ცვლილებას დღეს მე არც განვიხილავ და მიმაჩნია რომ არ იქნება სწორი, იმიტომ რომ გენერაციის ტარიფების შემცირება მეტად ძიმე საკითხია, იმიტომ რომ თქვა საინვესტიციო გარემო როცა ვამბობ ჩვენ რომ თქვა ჩვენი ჰიდრორესურსები ასათვისებელია და 20%-ამდე გვაქვს ათვისებული და თქვა ჰიდროსადგურები თქვა ჩვენთან არის ძალიან შეზღუდული რაოდენობის და თქვა იგივე შვეიცარიის მაგალითს ყოველთვის მომყავს გადახედეთ 182 დიდი კაშხალი წყალსაცავით არის შვეიცარიაში ეს არის ნუ და ესევე იტალიის ჩრდილოეთში ესევე ავსტრიაში ესევე საფრანგეთში და ასე შემდეგ. მე ჩამითვალოს რომ მოუწოდებ რომ ყველა წყალსაცავიანი ავაჩვენოთ ეს არ არის ნუ ეს უნდა იყოს ძალიან მაღალ კვალიფიციური გარემოს დაცვითი შეფასების შემდეგ უნდა გაკეთდეს მოწვეული სპეციალისტებიც უნდა იყოს ძალიან მაღალი დონის სპეციალისტები უნდა შეაფასოს და იქ ტარიფის შემცირებამ შეიძლება სწორედ ის რომ მიმზიდველია ჩვენი ქვეყანა და ჰიდრორესურსები კიდე არსებობს და ეს განახლებადი წყარო ჩვენთან ძალიან დიდი პოტენციალი გაგვაჩნია შეიძლება აქ პრობლემები გაჩნდეს თუმცა მანდაც არის მაგალითად მე გენერაციის ტარიფში არის რამდენიმე კითხვა რომელსაც ალბათ კითხვაზე პასუხი უნდა გაეცეს ეს არის მაგალითად თუ გახსოვთ 2007 წელს გახსნეს გაზოტურბინების შენებლობა დაიწყო და აშენდა გაზოტურბინი უბრალოდ 2007-ში გაუშვეს და ერთადერთ ამ გაზოტურბინულ დანადგარს დაუნიშნეს სიმძლავრის გადასახადი. ეს წლების განმავლობაში იყო მილიონები. შემდეგ 2010-დან გაიყო და სხვა თბოსადგურებს ეს არის მესამე-მეოთხე ბლოკს და მეცხრე ბლოკსაც მიცეს მაგრამ მეცხრე ბლოკი ისევ რო აქტუალურია. კი არა, ნუ აქტუალურია ეს არის მტკვრის ზორეთ ინტერაოს საკუთრებაში არსებული ერთადერთი 300 მეგავატიანი ბლოკი. და ესე რომ გენერაციის ტარიფს ძალიან ფრთხილად უნდა მიუდგეთ და დისტრიბუციაზე ნამდვილად ვფიქრობ რომ მათაც აქვს თელაშიც არის ეს კომპონენტი ენერგოპროში ნამდვილად უნდა იყოს იმიტომ რომ ამ კომპანიას არ გაუხორციელებია ესე დიდი ინვესტიცია რაც გაახორციელება თელასმა თელაში თუ გახსოვთ ეხლა თელას არ დაუწყია მაგალითად კომუნალური რიცხველების დაწესება აქ იყო კომუნალური რიცხვა ეს იყო რომ შეზღუდული შესაძლებლობების საინვესტიციო თანხა ჰქონდა თუ ესეთი შეზღუდული თანხები იყო მაშინ ბუნებრივია ეს კომპონენტი საინვესტიციო და ტარიფები თითქმის ერთნაირი აქვს თელასაც და ენერგოპროს ხო არის იქ რესურსი რომ 3-4 თეთრით ეს ტარიფი შეცვალოს თუმცა ხშირად ამბობენ რომ არსებობს 2007 წლის რაღაც მემორანდუმი ეს ისევ დახურულ 2015 წლამდე ვერ შევცვლით ტარიფებს რა მე ნანახი მაქვს 2007 წლის მემორანდუმი რომელსაც 2007 წელს მაშინდელი პრემიერი და რუსეთის ინტერაო სამთავრობო საბჭოს თავმჯდომარე აწერდა ხელს არის ესეთი მემორანდუმი იქ არის გარკვეული ვალდებულები რომ მომავალში გავაკეთებ ჩავდებ რაღაც თანხებს ინტერაოს განცხადება ესეთი და ნუ ჩაიდება ესეთი თანხები და შემდეგ აშენდება 100 მეგავატიანი ჰიდროსადგური. ნუ ეს მემორანდუმი არ შესრულდა, რეალურად არავის არს დაუწყია მშენებლობა და არ შენდება. ანუ არსებობს რაღაც საფუძველი რომ გაუქმდეს ეს მემორანდუმი. რამდენად იურიდიულად გამართლებული იყო და საფუძველი შეიძლება იყოს, ამის შემდეგ გამოსული აქვს მარეგულირებული კომისიის დადგენილება, რომელიც ეხება ამ მემორანდუმს. მე ვფიქრობ მემორანდუმი მარეგულირებული კომისიისთვის, როცა იქ ადამიანები აცხადებენ, რომ განზრახულობათა უქმივი წარმოადგენენ, რომ მომავალში მე ჩავდებ ამ და ამ თანხას, არ უნდა იყოს ტარიფის არაკორექტირების საფუძველი. ფაქტობრივად აი ამ მემორანდუმის საფუძველზე საქართველოს დამოუკიდებელ მარეგულირებულ კომისიას ხას უსვამს, ეს უნდა იყოს აბსოლუტურად დამოუკიდებელი, რაც არ არის, ნამდვილად არ არის დამოუკიდებელი. აიღო ვალდებულება ის არ მოახდინა ტარიფის კორექტირებას. ამის შემდეგ რამდენადაც შემთთვის არის ცნობილი, კიდე გაფორმდა უკვე 2023-მდე თუ 25-მდე. ეს დახურული თემაა. და ნუ იმედია რომ ეხლა გაიხსნება ესა და ყველა ვნახავთ აი მაგ ტექსტებს ამ მემორანდუმში რა ვალდებულებებია, რა შეიძლება გაუქმდეს. არის თუ არა ეს მემორანდუმი ისეთი ვალდებულება, იურიდიული ძალა აქვს ისეთი, რომელიც თქვათ უნდა იყოს სახელმწიფო მარეგულირებული. მე მაშინ რომ არა
იმიტომ რომ მემორანდუმი ყოველთვის ატარებენ რაღაც განზრახულობათა უქმების სტატუსს. აქედან გამომდინარე მიმაჩნია რომ რესურსი აქაც არის და იმედი მაქვს მე არ ვიცი რა ჯგუფს ეყნობოდა ენერგეტიკის სამინისტრო მაგრამ რო დაასახელეს 4 თეთრი დაახლოებით მე ზუსტად იმას ვფიქრობ ეს არის კომპონენტზე საინვესტიციო კომპონენტი რომელიც უკვე მომსახურებულია იმის ამოგდებაზე არ უნდა ვიხადოთ ჩვენ დამატებით როცა რო ვიცით მომავალში თქვა იქნება აშენებენ ან არ აშენებენ. პრაქტიკულად ხო იგივე ვარიანტი როგორც თქვა თელასმა გააკეთა ხო ჯერ ჩადოის 200 მილიონი და შემდეგ ჩადოის კომპონენტი ეს რაღაც ლოგიკურია ადამიანს უკვე გადახდილია აღწერილია და ვიცით რაზეა ლაპარაკი ხო თქვენთან რომ მოდის მარეგულო კომისიაში პროექტი მოაქვს აღებული აქვს კრედიტი მოაქვს ეს კრედიტის განსაზღვრულია რა პროცენტით არის და ამის შემდეგ ამბობთ რომ თქვენ რომ გონირული ტარიფი უნდა მიცეთ გონირული რას ნიშნავს რომ მისი ინტერესებიც უნდა იყოს და ამ დროს მოხმარებლის ინტერესები ხარ. თუ მოვიდა ადამიანი თქვა რომ მე ძალიან მაღალ იმას პროცენტიან კრედიტს ბუნებრივია ეთქვით რომ არა, იმიტომ რომ თქვენ მოხმარებლის უფლებების დაცვა გევალებათ. რამდენად იცავს საერთოდ მარეგულირებელი მოხმარებლის უფლებას? დღევანდელი შემადგენლობაზე იმის გათვალისწინებით რომ ძირითადად თანხებს ზუსტად აი ამ კომპანიებისგან იღებს. და არც თუ ისე ძირითადად. მე შემიძლია გითხრათ რომ ალბათ ყოფილი აღმოსავლეთ ევროპაში ყოფილი საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე მე არ ვიცნობ სპეციალისტს, ვისაც არ ვიცნობ, რომელსაც მე არავის არ ვიცნობ იქ. მარეგულო კომისიაში ნამდვილად არავის არ ვიცნობ. მე განვაცხადე ერთხელ რომ მან ძალიან მაღალ კვალიფიციური სპეციალისტები უნდა მუშაობდნენ. ძალიან მაღალი კომისარმა მაგალითად უნდა კონდეს კომისარს თვითონაც შეეძლოს მაგალითად რაღაც გათვლების გაკეთება ყოველ შემთხვევაში ან წაკითხვა რთული ენერგეტიკული ან წყალთამეურნეობის რაღაც ისეთი რთული სტატიის და მე ებჭობა ჭირო იქ არის ხალხი რომ ვიც ამას შეძლებს. საერთოდ რაზეც ჩვენ საუბრობთ ბატონ და რა გამოიკვეთა რომ თქვა წმინდა არითმეტიკული გათვლების გარდა არის რა თქმა უნდა ფარული დოკუმენტების პრობლემა ენერგეტიკაში. ხო, რა თქმა უნდა, არის საიდან მოდის და რა თქვენ რო იყავით ენერგეტიკის მინისტრი რამდენად ღია იყო ეს ინფორმაცია რა. მე ჟურნალისტებს კიდე ერთხელ რამდენჯერმე ეთერში განაცხადე რომ არასდროს არ ყოფილა თქვა იტერასთან, რუსულ კომპანიასთან, რაოესთან გაფორმებული. ამასინათ ვახსენე რომ გაზპრომთან როცა ამოვარდა იტერა და მიმწოდებელი გახდა გაზპრომი, 3 თვით ადრე ვიხილავდი დრაფტს იმ ხელშეკრულების რაც მოგვეწერა და რაც მათ ფაქტიურად ქვეყანა 3 წლის 2006 წლამდე ფაქტიურად 2006 წლამდე დაუფიქსირა გაზის 3 თვე ხდებოდა ამის განხილვა. ყველა ჟურნალისტი არა აქვს მნიშვნელობა მე ვილანძღებოდი არ ვილანძღებოდი იქ და ძალიან რთული იყო და მაგრამ ეს იყო გამჭვირვალე პროცესი იყო და ყველა შეიძლება თავის აზრი გამოეთქვა. მე არ ვიცი აი ნამდვილად ხო გეუბნებით ჩამოსათვლია 5 ადამიანი ვისაც ეს ხელშეკრულებები აქვს ნანახი. პრინციპში აქაც როგორც ვთქვი ელექტროენერგიასთან დაკავშირებითაც გვაქვს პრობლემა ისევ იმაში რომ გენერაცია და დისტრიბუცია ისევ გაერთიანებულია ხშირ შემთხვევაში. ხო ანუ ერთი კომპანიები ფლობენ როგორც გენერაციის საშუალებებს ისე დისტრიბუცია. იდეალში აი თქვა 2090 წლების ბოლოს როცა ეს რეფორმა იგეგმებოდა ენერგეტიკული ჩვენ არ გვინდოდა რეალურად შექმნილიყო თქვათ რომ განაწილების კომპანია და გენერაციის ყოფილიყო ისევ ერთად. ხო. ნუ ყოფილიყო გავაკეთე. ნუ ეს არის რა რომ ბუნებრივი მონოპოლიები რაც არიან და კონკურენტულ ნაწილს ენერგეტიკის კონკურენტული ეს გენერაციის ესენი გვინდოდა რომ ყოფილიყო და რეალური ბაზარი ჩამოყოლილი. მაგრამ პირველი პრივატიზაციის დროსაც მოხდა ესეთი რამ რომ როცა ტენდერი ჩატარდა თელასის პრივატიზაციაზე და ტენდერში იღებდა მონაწილე კომპანია ამერიკული ES და EDF-ი ფრანგული მოთხოვნა იყო რომ მათ თქვათ თბოსადგური და ხრამი ერთი ხრამი ორი აეღოთ. ნუ ესეთი წინამდე შემთხვევაში არ შემოდიოდა. შემდეგ იგივე მოხდა ენერგოპროსტები. ეხლა მოსაწონი არ მოცადა ეს რეალობა რაც გვაქვს. საერთოდ ეხლა ლაპარაკობენ რომ ჩვენი ენერგოსისტემა ყველა გაზის დენის რასაკვირველია ჩვენი ენერგოსისტემა იმდენად ესეთი გაუგებარი სიტუაცია რომ ნაციონალიზაციაზეც კი მიგვიჩნევს რამდენად რეალურად მიგაჩნია თქვა ნაციონალიზაცია ხელახალი პრივატიზაცია არა ნაციონალიზაცია ნამდვილად რეალურად არ მიმაჩნია და ნუ საერთოდ წინააღმდეგი ვარ ყოველგვარი ნაციონალიზაციის ეხლა არ არის სწორი. მიუხედავად იმისა, რომ თქვა ბევრ ინვესტორზე თუ მესაკუთრეზე შეიძლება კონდეს ახლა მე ენერგოპროსმა მაგივრად რომ ჩეზი იყოს, ჩეზი არის ყველაზე დიდი ენერგეტიკული კომპანია ჩეხეთის, რომელიც ძალიან აქტიურია და
წლების განმავლობაში ისე რო იყოს მირჩევნია ისეთი მაღალი დონის კომპანია. ხო არ გიქს ნაციონალიზაცია ხლა არ იმგაგები რომ ჩამოართვა სახელმწიფომ გამოისყიდოს და ხელახალი პრივატიზება მოახდინოს. ვერავინ ვერ გაიგებს დასავლეთში და გამოსყიდვაც არ მიმაჩნია როგორ უნდა გამოისყიდოს. თუ ის კომპანიები გაყიდიან ამ აქტივებს შეიძლება ვინმე ახალმა ყიდულმა შეიძინოს თორე ნაციონალიზაცია ეხლა ძალიან ცუდად ჟღერს მე. ხო, ცუდად ჟღერს. კარგი ბატონო, დრო შევაჯამოთ, ესე იგი ჩვენი საუბარი სულ 2 წუთი დავრჩავთ ეთერში დაახლოებით. პრინციპში ტარიფების ცვლილება, ესე იგი შემცირება რეალურია, გარკვეული ბნელი მომენტები არის ამ კომპანიების საქმიანობაში, ამ სფეროებში, მოდი ესე ვთქვა. მე კითხვის ნიშნებს და ბნელს ვერ დავარქვი, კითხვის ნიშნებს. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, რა ის მისაღწევია. იგივე ენერგოპროსთან და იგივე ინტერაოსთან ელექტროენერგიის ტარიფის შემცირება ეს იქნება ურთულესი მოსალაპარაკებელი თემა, რომელსაც სამინისტრო განახორციელებს ამ კომპანიებს. მაგრამ შესაძლებელი არის რეალურად, იმიტომ რომ ჩვენ პრაქტიკულად რეალობა ისეა, რომ მეტი აქვს, რა თქმა უნდა. მეტი აქვს ტარიფი, ვიდრე უნდა ქონდეთ. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ბარაკ, მე იმედი მაქვს რომ მაყურებლისთვისაც გასაგები გახდა საერთოდ რაზე ვსაუბრობთ, იმიტომ რომ ძალიან გაუგებრობას იწევს. ბევრი რიცხვია, ბევრი კომპონენტია და რაღაც ერთმანეთთან ისეთი გადაჯაჭვულია. დავით მოცხოვა ენერგეტიკის ყოფილი მინისტრი იყო მატრისის სტუმარი, გადაცემის შემდეგ ნაწილში კი მწერლის და არტისტის ერეკლე დეისაძის ახალი პროექტი 40 კილომეტრში. ერეკლე დეისაძე იქნება მატრისის სტუმარი, რეკლამის შემდეგ დაგვაუბრუნდით. 40 კილომეტრში ასე ქვია პანკ პროექტს, რომელსაც მწერალი და არტისტი ერეკლე დეისაძე ახორციელებს, როგორც ამ პროექტის Facebook გვერდზეა გამოქვეყნებული, პროექტის ინსპირაცია გახდა რუსეთის მოქმედი პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინი, უბრალოდ ის სიზმარი, რომელშიც ერეკლე დეისაძე ვლადიმერ პუტინი იხილა 40 კილომეტრში თავისთავადია ძალიან ისეთი მეტაფორაა და ყველას კარგად ახსოვს, რომ ზუსტად 40 კილომეტრში დგას თბილისიდან დგას რუსეთის ჯარი და შესაბამისად ეს ძალიან ისეთი გამჭვირვალე მინიშნება არის იმაზე თუ რა შეეხება ეს პროექტი და ამ პროექტის თავარი ყველაზე ისეთი დამახასიათებელი და ადვილად დასამახსოვრებელი მიმართულებები არის ის ვიდეოკლიპები, რომელსაც ერეკლე დეისაძე აკეთებს და ამ ვიდეოკლიპებში ჩვენთვის კარგად ცნობილი სიმღერები არის გაშარჟებული. ერეკლე დეისაძე დღეს მატრისის სტუმარია. საღამოშიდობის ერეკლე, მადლობა მოსვლისთვის. სკანდალს უმატე, კონკრეტულად ეს რაღაც თქვენი ეპატაჟური ბუნების გამო. ვიღაცებმა ძალიან ნორმალურად აღიქვეს, მაგრამ ძალიან მცირე ჯგუფი ცოტა გაღიზიანდა და კარგიცაა, იმიტომ რომ ცოცხალი პროდუქტია და რა თქმა უნდა რეაქცია უნდა მოყვეს და უფრო კარგია თუ ორგვარი რეაქცია მოყვება ამას. და ის მიღწევას ვთქვი, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. პროექტისთვის როგორც წმინდა არტი თუ პროექტი რაღაც კონკრეტული მიზნების მისაღწევად და რა მიზნები. მეორეა, ეს მიზნები არის, რომ ის სიმღერები, რომლებიც მე დავაქავერე და ჩემებული ვერსია შევთავაზე მსმენელს რეალურად ხო სამარცხვინო ეს ყველაფერი სიმღერები, რომლებიც დაკვეთით დაიწერა და მე არ მინდა რომ მსგავსი სიმღერები მომავალშიც ვიღაცამ გაბედოს ბჭყალებში და გააკეთოს მსგავსი რამ. მაყურებელს რა უხსნათ უკეთესად რაზე ლაპარაკი ჩვენ მოვჩვენებთ ერთ-ერთ თქვენს ქავერს, ეს არის წინასაარჩევნო მიშა მაგარიას ერეკლე დეისაძის სეული ეს უკვე. ხო, იმდენი იძახეს მაგ პროექტზე შექმნელებმა რომ პანკ პროექტიო მართლა სანამ არ გავაკეთო, გავაპანკებ ბოლოს მე მგონი ეგ უფრო პანკია რა, ჩემი აზრით. ვაჩვენებთ მაყურებელს რაზე არის საუბარი.
სიმღერა ძალიან გზელია, მისი ეთერში გაშვება მთლიანად ალბათ არ მოხერხდება, ვისაც დაინტერესებს შეუძლია ნახოს თქო YouTube-ზეც ალბათ და Facebook-ზეც. ცოტა დაგვიანებული ხო არ არის ეს ყველაფერი. კი, ეს გამოვიდა რაღაცა გამოდის რომ აქცეულზე წიხლების ტყევა გამოვიდა. კი, მე ვაღიარებ მაგას, მაგრამ დღეს მიშა მოქმედი პრეზიდენტია, ესეც აღსანიშნავია. თუმცა თვითონ ეს სიმღერა დაიწერა სადღაც 6 თვის წინ, მაგრამ კლიპის მონტაჟი და გაკეთება ძალიან გაჭიანურდა და შესაბამისად წინა არჩევნ როდის გამოქვეყნარც მახსოვს. წინა არჩევნებზე. ხო. ანუ აი მაშინ რომ მოყოლოდა უფრო ლოგიკური იქნებოდა. მეც გამიხარდებოდა, მაგრამ რატომღაც ისე მოხდა ხანდახან ტექნიკური ისინი. წყვეტს ხოლმე მსგავსი რაღაცების მეც. დღეს უბრალოდ გუშინ გავრცელებული სიმღერა, რომელიც ასევე ქავერია თუ შეიძლება ასე თქვას, გამარჯობა აფხაზეთ თუ შემოსი, ეჭვმათ რომ ბევრად უფრო მეტ პრობლემურ გამოხმაურებას მოგიტანთ, იმიტომ რომ ეს რაღაც აფხაზეთის თემა, რაღაც ისეთი წმინდა თემად არის, საკრალურ თემად არის აღიარებული და თქვენ კიდე ესეთი დაახლოებით ესეთი ტექსტი გექვთ, რომ სულას არ მენატრები და შეინდაბრუნება ჭორია, ხო, რაღაც ეს. იმიტომ რომ გეტყვით, იმიტომ რომ მე მთელი ეს წლებია მესმის ის რიტორიკა რომ ჩვენ მოახსენებთ არა აფხაზ ხალხს, არამედ ტერიტორიებს, დაკარგულ ტერიტორიას და მე რჩება შთაბეჭდილება რომ აქ ტერიტორიებისთვის მიდის ბრძოლა და არა იმ ხალხთან შესარიგებლად ან რაღაც საერთო ენის გამოსანახავად. შესაბამისად მე გამიჩნდა ეს სიზღი და პროტესტი სამორცხინო კლიპის მიმართ, რომელიც ალბათ ფილმა ქვეყანამ მიცის და ნახა რომ რაღაც დადგმული ყველაფერი, რომ თვითონ ყველაფერი კარგად არის. ეს რაღაც ციკლი გაგრძელდა და ბოლოს პოლიციის 3 ჰიმნიც კი მივიღეთ და შეიძლება ველოდოთ პოლიციის ჰიმნებზე სატირას. ყველანაირად ეს არის გრძელვადიანი პროექტი, არსებული ხელისუფლებას თუ მსგავს რაღაცას დააპირებს, მე აუცილებლად ვიქნები ჩასაფრებულის პოზიციაში და ჩემს რეაქციას ამაზეც დავაფიქსირებ. ხოლო ის ხალხი, ვინც აფხაზეთის თემაზე გაღიზიანდა, მე მახსენდება მარტის შორეულ წელსულში, როდესაც აფხაზეთის ომის ვეტერანების სამარცხვინოდ ცემეს და დაარბიეს გმირთა მოედანზე და მაშინ საზოგადოების მხარდამჭერა ამ ადამიანების მიმართ მე ვერ დავინახე, იყო რაღაც ცალკეული გამოხმაურებები, რამდენიმე ათეული ადამიანი ამას ღია დაკრიტიკებდა, მაგრამ ისე რომ ამას მოეთხოვათ პასუხი ხელისუფლებისთვის მე ვერ დავინახე და შესაბამისად ჩვენ ეგეთიერი ვართ, იმიტომ რომ მიცვალებულებს და მკვდრებს პედასტალებს უდგამთ, მაგრამ ადამიანები, რომლებიც რეალურად გმირები არიან და იბრძოდნენ და ითხოვენ გაუმჯობესებას, თავიანთი პირობების და შიმშილით კვდებიან, იმათ არათუ ბოდიშუხტით და რაღაცას ვაიმედეთ, ცემთ და ამ შემთხვევაში მე მგონია რომ თვითონ აფხაზეთთან დაკავშირებით ესეთი მიმართება რომ თქვათ შეინდაბრუნება მხოლოდ ჭორია და მე არ მენატრება შენი ლურჯი როგორ არის ორივე ნაწილში შეიძლება აგრესია გამოიწვიოს იმ ხალხშიც ვისაც ახლა თქვენ იცავთ რეალურად იმიტომ რომ მაგ ხალხის აგრესია ჩემთვის აბსოლუტურად მისაღები იქნება მაგრამ იმიტომ რომ მათ პირადად ნახეს და გამოიარეს ეს კოშმარი მაგრამ ის ადამიანები რომლებიც მარტო სუფრის თემას არ ცდება მათთვის აფხაზეთი მათი გაღიზიანება არც არასდროს მაინტერესებდა და არც ახლა არ მაინტერესებს, იმიტომ რომ რა არის, მოდი თქვენ ამბობთ, რომ რაღაც მიზანია აქ ამ ყველაფერს. რა მიზანია, რას ხო, ეგ არის ხაზგასმა, იმიტომ რომ მოწამლულია მთელი თაობა, იმიტომ რომ როცა ამას ჩემი ხნის ადამიანი ტაშს უკრავს, ძალიან სულ დღეშია რეალურად, იმიტომ რომ ეს არის სიყალბის მონაწილე, რომელსაც სისტემა თესავს. და მე მინდა რომ ამ ადამიანებს დავანახო რეალობა, რომ ანუ ეს არის აბსურდის თეატრი, რომელშიც ჩვენ ყველანი მონაწილეობთ და შესაბამისად ჯობია რომ მათ რაღაც განცალკევდნენ ამ ყველაფრიდან და გარედან გააკეთონ კომენტარი. რამ გამოიწვია? მოდი მეც მაინტერესებს ეს საკითხი, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ჩემი აზრით. რამ გამოიწვია ის რომ აი ახალგაზრდები, თქვა 21, 22, 23 წლის მეც ვიყავი ამას არც ისე დიდი ხნის წინ თან და ეს ჰალსტუხებით, ესეთი ჩაცმულები, სერიოზულები და რაღაც ისეთ სერიოზულ საკითხებზე ზოგადად საკაცობრიო საკითხების გადაჭრას ეუბნებიან მეინსტრიმის სტილში. ანუ თითქოს რაღაც პროტესტი, რაც ახალგაზრდობას უნდა ახასიათებდეს, ხო ის ხო, აი მე რაღაცა გარღვევის სურვილი, არ ვიცი რა უნდა დავაქვო, ხო? ნებისმიერ შემთხვევაში არ მოწონება იმის, რაც ქვეყანას რჩება გაქრა. თუ პროტესტი გვაქვს სტუდენტური, უკავშირდება რაღაც ადგილობრივ თვითმმართველობას, ისე სტუდენტურ წრეში პროტესტებს, კი ბატონო, იყო. ნუ ლაბორატორია გამოირიცხება, იმიტომ რომ ლაბორატორია აკეთებს კი, რაღაც ძალიან პატარ-პატარა ჯგუფები არსებობს, რა თქმა უნდა. კი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის და რეალურად თუ ევროპაზე გვაქვს პრეტენზია, ევროპაც ეს არის. თავისუფალ დამოუკიდებელი სტუდენტური თვითმმართველობა და სხვა დანარჩენი, ანუ ისეთ სიმღერები, რომლებსაც დავცინი და ეს დაცინვაც ყველაფერი ეს აუცილებელია ნორმალური ქვეყნისთვის. და ჩემთვის კიდევ უფრო ძალიან სამწუხარო მომენტი იყო, როდესაც ეს ჰალსტუხიანი
ტიპები კიდე ჯანდაბას, მაგრამ თქო კუდის მანქანებში ჩემი ხნის ბიჭები მე ფოტოებს მიღებდნენ და რაღაც ვიდეო კამერებით დამდებდნენ რაღაც ეგეთი კონფორმისტული საზოგადოება გვაქვს. კი და ჩვენ ეს ყველაფერი, საბჭოთა კავშირი იყო, იქ პიონერთა ბანაკები იყო, მაგრამ ეს პიონერთა ბანაკები უცებ ჩაანაცვლა პატრიოტულმა ბანაკებმა, რომელიც არაფრით არ განსხვავდება. იმიტომ რომ ჩვენ როცა ვამბობთ საბჭოთა კავშირი დაინგრა, რეალურად არ დანგრეულა, იმიტომ რომ ჩვენს თავებში ისევ საბჭოთა კავშირია დღესდღეობით და უბრალოდ მოხდა რაღაც გარეგანი შეფუთვა ცვლილებები და ჩვენ გვჯერა და გვაჯერებენ, რომ ეს არის დემოკრატია, ეს არის ევროპა და ევროპა არ არის, ეს ევროპა რეალურად სულ სხვა რაღაცაა. და შესაბამისად ამ ყველა ჩემი სიმღერა და რაღაც ამის ხაზგასმა მსგავსი რადიკალური ფორმით, რომელიც შედეგს აღწევს. თქვენ არ ხართ მოდი ესე ვთქვა, ჩვენთან საქართველოში უყვართ ხო ადამიანები ეს გმირებად, რაღაცა ეტალონებად, თქვენ არ ხართ ახლა ეტალონი. გარკვეული წესთვის ვარ, გარკვეული წესთვის არ ვარ. აი მეინსტრიმი შეცვლა რამდენად რეალურია თქვენი პროტესტის ხარჯზე, იმიტომ რომ ეს შეიძლება ვიღაცისთვის ეუნები მე ხო კითხულობდი დღეს რაღაც Facebook-ში გამოხმაურებებს და ხო ეს სიმღერა მოგწონს, მაგრამ ეს ერეკლედეისაძე არ არის, რომელმაც რაღაცა მაშინ უკვე აღარ მოგწონს. აი ესეთი მიდგომაც, იმის გამო რომ როდესღაც ვიღაცამ რაღაცა, ხო ეხლა რა უნდა ამ ბეისაძე ეს მათი პრობლემაა, იმიტომ რომ ისინი აფასებენ და ყვირიან და ჭორიკნობენ და მე კიდე რეალურად გონია რომ რაღაცას მაინც ვაკეთებ, ანუ ეს ის არ მინდა ხმამაღლად გამომივიდეს, მაგრამ საკუთარ უმწეობას მაინც უსვამ ხაზს, რომ მე ამ აქ ვიმყოფები, სადაც ყველანი ვართ, მაგრამ სხვები ამ ყველაფერს ეგუებიან და მე უბრალოდ არ მინდა რომ შევეგუო ეს ადრეს. თქვენ ფიქრობთ რომ თქვენი თქვათ ეს შემოქმედება დავარქვათ ახლა ამას, ხო ეს სიტყვა იქნება თქვათ თქვენი სატირით, თუნდაც თქვენ ცდილობთ რომ გაარღვიოთ ეს წრე, რაღაც გახსნათ. კი, ანუ მე ჩემს დამოკიდებულებას ღიად ვაფიქსირებ. მე ხო ანუ ეს კულტურა და კულტურით ეს ყველაზე ხელოვნებით ყველაზე ისეთია ომი შეიძლება მოიგო ძალადობის გარეშე ხელოვნება და ეს ომი რომელიც რაც დავიბადე მის მერე დღემდეა და გრძელდება ყველაზე კარგი ხაზგასასმელი ჩვენთვის ამ შემოქმედება ამ ხაზით არის მოკლედ. საერთოდ ჩვენ გვაქვს როგორც ჩემი დაკვირვებით ჩვენ გვაქვს იუმორის და სატირის ნაკლებობა, განსაკუთრებით პოლიტიკური იუმორის და პოლიტიკური სატირის. არსებობს რაღაც გადაცემები, სადაც ეს თემები მეტნაკლებად თითქოს არსებობს, მაგრამ რეალურად ბევრად მეტი სახალისო არის ქართულ პოლიტიკაში, ვიდრე ჩვენ ვხედავთ ამას, ხო? ანუ არანაირი დადგმა არ ჭირდება ამ ყველაფერს და მონტაჟი უბრალოდ რო ჩავრთოთ მათი განცხადებები და კარგად მოусმინოთ ისე ცივი გონებით, ისედაც ასაცილოა ყველაფერი და ამის კიდე გამხატრულება ზედმეტია, მე ეგრე ვფიქრობ, კი. მაგრამ ეს ყველაფერი უნდა ყოფილიყო და კიდევ გაგრძელდება იმ ხრივ, რომ ყველა სისტემას თავისი სოფონი ჟარაძეები ეყოლება ალბათ და თუ ეს იქნება, მე კიდე ჩემს აქცენტს ყოველთვის ხედავთ ახალ ხელისუფლებასთან დაკავშირებით ამ საფრთხეს, რომ გამოჩნდნენ მათი ფავორიტი მომღერლები, მათი რაღაც პატრიოტული ლირიკა ქართული ოცნების შემოქმედებაში. ნუ ბერას აქვს გავსი ლირიკა, მაგრამ ამ შემთხვევაში ფავორიტი მომღერლები, იმიტომ რომ პრემიერის შვილია და ასე შეიძლება ვერ დავარქვათ თლად ეგრე, მაგრამ ალბათ იქნება, დავაკვირდები ამ მომენტს და შემდეგ დასკვნებს საბოლოოდ გავაკეთებ. საფრთხე გვაქვს ნებისმიერ შემთხვევაში, თქვენ ფიქრობთ. ეს არის ხელისუფლება, იცი რა არის რა მაინტერესებს, აი თქვენი აზრი მაინტერესებს. ეს ხდება იმიტომ რომ ხელისუფლებაა ასეთი და აიძულებს ამ ხალხს. თუ თვითონ ხალხია ასეთი და ხელისუფლების იძულებას მიყვება. ეს ჯაჭვური რეაქცია უფრო მგონია, იმიტომ რომ არის ადამიანები, რომლებიც ახიან როგორი საზოგადოებაცაა ესეთი ხელისუფლება, რომელსაც ნაწილობრივ ეთანხმები, მაგრამ მეორე მხრივ, როდესაც ჩვენ არ გვაქვს ნორმალური განათლების რეფორმა და სისტემა, რომელიც დაუხვეწავია, ის აისახება შემდეგ ახალგაზრდობაზე, რომლებიც მშობლებზე უფრო ცუდი ტიპები ზდებიან, იქამდეც ვერ აღწევენ, იმიტომ რომ იმ თაობამ რაღაცნაირად ომი და გაჭირვება გამოიარა და მათ შეიძლება ჰქონდეთ რაღაცის მიმართ აგრესია და უფრო მეტი სათქმელი, მაგრამ ამ ტიპებმა რეალურად არაფერი არ გაუკეთებიათ, მაგრამ რატომღაც იგივე ყალიბში არიან დღეს და იგივე სატკივარით კივად, აი მაგალითად როცა 18 წლის ტიპი დგება და აფხაზით მტკივა ხო მატყუარა ვერ დაუჯერებდა, ეს იყალბე უნდა ითქვას, რომ ეს არის მატყუარა და რა თქმა უნდა დაცინონ. იგივე 12 წლის ბავშვები რაღაც ტკბილი მოგონებების სადღეგრძელოებს ამან იგივე თემაა ზუსტად, ხო? და მე კიდევ ერთხელ ვამბობ, იმ ადამიანებისგან
მივიღებ შენიშნავს, ვისაც ეს გამოვლილი აქვს, თუმცა ეს კონკრეტული სიმღერა აფხაზეთ მათ არ ეხებათ. ეს ეხება იმ ადამიანებს, აი ალბათ ვისაც უნდა ჯარწეკლაურმა ახსენა ძალიან მაგარი ტერმინი პატრიოტული ელიტა, რომელიც ძალიან გავეცინა აბსურდულია, რა თვითონც სიტყვა თქმადობა პატრიოტული ელიტა რას ნიშნავს და ამანაც რაღაცნაირად მუღამზე მომიყვანა, რომ მეთქი საკადრისი პასუხი უნდა ყველა ვინც ესე ჩათვლის რა პატრიოტული ელიტა რეალურად ტიპებს კაპიტალი და რაღაცები უფრო აინტერესებდათ. მე ყოველ შემთხვევაში ესე ვხედავდი აქამდე. შემდეგ რა იქნება, რა ნაბიჯებს გადადგამს დღევანდელი ხელისუფლება, მასაც ძალიან ისე გამადიდებელი დავაკვირდები და არასდროს მოვერიდები კრიტიკას რა. ძალიან დიდი მადლობა ერეკლე, ჩვენი საშუალება გვაქვს გადაცემის ბოლოს თქვენი კიდე ერთ-ერთი კლიპიდან პატარა ამონარიდი გავუშვათ, ეს ვაჩვენოთ მაყურებელს რაზე არის საუბარი, რომ ვისაც არ აქვს დანახი ეს Facebook-ში, თუმცა მე მგონია რომ საკმაოდ ბევრ ადამიანს აქვს დანახი და ბევრმა ადამიანმა იცის ამის შესახებ. აი ეს გვემიგის. ლურჯო მთებო თეთრო სანატორია მომენატრა შენებური ეშხი მომენატრა ზღვა რომელიც ჩემია მომენატრა შენებური ეშხი მომენატრა ზღვა რომელიც ჩემია საინტერესო ადგილას გაწყდა და ნუ ვიდეო არ აქვს სამწუხაროდ ჯერჯერობით ამ კლიპს მხოლოდ სიმღერა ჩვენ სადაც იმ ძველი მომეწონა რაც დაედო ძველი ვიდეო შეიძლება ესე დავტოვო შეიძლება ეს და ჩვენგანაც ესე იგი კრეატიული კოპირაიტს ავიღებ კარგი ბატონო ძალიან დიდი მადლობა ერეკლე მადლობა ეს სტუმარი გადაცემები დასრულებულია რამდენიმე წუთში ვასილ მაღლაფერიძის კონსულიუმი გელოდებათ მე კი ხვალამდე გენოშტოვებით კარგად გზავნებთ